ვიწყებთ მოძრაობას. შემდეგი გაჩერება ქუთაისია. გუშინ უნივერსიტეტის დაკავებულ ფოიეში ვაჩვენეთ მე, დოკუმენტური ამბები სტუდენტებზე, რომელიც 2 წლის წინ შეიქმნა. და ახლა როცა ჩვენი მომავალი კიდევ უფრო დიდი საფრთხის წინაშე დგას, ახალი ძალით დაბრუნდა, რადგან დღეს იგი უფრო მნიშვნელოვანი გახდა ვიდრე ოდესმე. გვსურს, რომ ჩვენი ხმა მთელ საქართველოს მივაწვდინოთ. ჩვენი სტუდენტური მოძრაობა რეგიონებში უერთდება ახალი თეატრის საპროტესტო მანიფესტს და იქ გააგონებს ხმას ადგილობრივ ახალგაზრდებს, სტუდენტებს და სამოქალაქო საზოგადოებას. ხოლო თბილისში ჩვენ ხმას გავაჟღერებთ ყველა წინააღმდეგობაში მყოფ უნივერსიტეტში, სადაც სტუდენტები იბრძვიან. ამ პროცესში ჩვენ ვიყენებთ თეატრსაც, როგორც ბრძოლის იარაღს. ეს არის სტუდენტების ხმა, ჩვენი მანიფესტი, რომელიც ისმის და ისმის ხმამაღლა. ერთად ვიბრძოლოთ თავისუფლებისთვის. ძალა სტუდენტების ერთობაშია. გელოდებით.